მოგესალმებით, მეგობრებო, თქვენთან არის სახლი Microsoft-ს. დღეს მაქვს ძალიან საინტერესო და სასარგებლო ინფორმაცია თქვენთვის. ამიტომ დიდი თხოვნა მექნება, რომ დამითმოთ 2-3 წუთი. ამ დღეებში ვალაგებდით სახლს და ვიპოვეთ ძველი ორი უწყვეტო კვების წყაროები, ეს წოდებული UPS. საწაულო. დავშალე ბოლტები ცალკე, ფერადი ლითონი ცალკე, მაგრამ რჩება ბატარეები. აი ეგეთი დიდი შავი კოლოფები. საწაულო. პირველ რიგში, მაგის გადაგდება ბუნკერში არ შეიძლება. პირველ რიგში აკრძალულია კანონით, ისჯება კანონით. მეორე რიგში, აი ნიდაიბო გაიღე და გადააგდე ბუნკერში. თქვენ ეს კი წარმოიდგინეთ, რა ზიანს ახდენს ეკოლოგიაზე. იმიტომ რომ ხო ყველაფერი შედის მიწაში, მიწიდან წყალში, ანუ შედით Google-ში, დაგუგლეთ და წაიკითხეთ, ძალიან საინტერესო და საშინელი რაღაცაა. აქედან გამომდინარე, როგორ მოგექცე? პირველ რიგში დავრიგე 118.08. იქიდან გამომიგზავნეს ორი კონტაქტი. დავრიგე იმ კომპანიებში, მაგრამ ის პასუხი არ მივიღე, რომელიც მე მჭირდებოდა. შევედი Yellow Page-ზე და იქ ამომიგდო ეგეთი კომპანია, როგორც GPP Resaling. ოღონდ, ეხლა არი ფიქრობთ მაგი რომ რეკლამა არის ან რაღაცა. მე უბრალოდ ჩვენ მომავალზე ფიქრობ და ჩვენ ბავშვების მომავალზე ფიქრობ, იმიტომ ისეაც იმდენი ნარჩენები რჩება ბუნებაში, რომ ხალხი არ ფიქრობს და არ ზრუნავს უბრალოდ მომავალზე. თქვენს კარგად იცით რა ხდება. ხო და დაურეკე აუხსენი სიტუაცია, გასმოვით ხო? დაგიკავშირდებით, დაუტოვეთ ჩემი მისამართი, სადაც ცხოვრობ, დაუტოვეთ ჩემი კონტაქტი. ამიტომ მეგობრებო, აი კომპანია აკეთებს მაგ გადამუშავებას, მაგ სწორ უტილიზაციას, რაც ეს არის ერთ-ერთი კომპანია საქართველოში და ამიტომ მე ყველას გირჩევ და აი დიდი თხოვნა მაქვს. მოდით ყველანი ვიზრუნოთ ჩვენს მომავალზე და ჩვენი შვილების მომავალზე, ჩვენს ეკოლოგიაზე, ჩვენს ბუნებაზე. დამირეკეს და ჩავდივარ. აი მომაკ ეგ პარკი. აი მე მგონი მანქანაც მოვიდა ეგ ყოთელი. მეგობრებო, უკვე მოვიდა ეს ადამიანი. აი კაცი ხედავთ? აი გადავეცი. აი მაგათი არის ინფორმაცია, ვისაც რამე ძველი აქვს, მიმართეთ და დაგეხმარებიან და რა თქმა უნდა, რაც თავარია იქნება სწორი უტილიზაცია, ანუ რა ჩვენი მიზანი არის. სწორი უტილიზაცია. მადლობა, ისევ წარმატებებს და კარგად იყავით. კარგად იყავით. აი ესე მეგობრებო. მადლობა თქვენ. ოჰ, მადლობა თქვენ პირიქით. კარგად გენაცვალე, კარგად. Ну, გადააგდებ და ზაი პატარა პულტის ბატარეებს, მაგ პულტს ყველაფერს. ეს კომპანია მოდის იღებს პულტიდან დაწყებული და დიდი დანადგარებით დამთავრებული და სწორ უტილიზაციას ახდენს. მე მგონი ეგ ძალიან მნიშვნელოვანია და სასარგებლო ინფორმაცია, მეგობრებო, ყველასთვის, ყველასთვის. რავი, მე დავტოვებ ვიდეოს აღწერაში მთლიან კონტაქტებს ამ კომპანიის და თუ ვიღაცას რაღაც დაუკავშირე და სწორი უტილიზაცია გავაკეთოთ ყველანი ერთად. აი ეგეთი ინფორმაცია მქონდა დღეისთვის თქვენთვის და გისურვებ წარმატებას და ჯანმრთელობას. თავს გაუფრთხილდეთ. ახალ შეხვედრამდე. Тем заобазе, а? Гаргат.